Hi. დილას ვგრძნობ ისა. აბა როგორ ხართ? ეს ისა. უნალექო. ურძეო, უშაქრო. პროსტა. აუ, ესენი ისე მომწონს, ესეთი ლამაზია. ეს არის რაღაცა ხაბარი. ლია. სალამი. გილოცავ, ძალიან მიხარია შენი კარგი პასუხი, სხვაგვარად როგორ შეიძლება ვინც იცის რამდენი გაქვს დანერვიულები ეს დღეები, გილოცავ და გისურვებ არასოდეს არაფერმა არ შეგაწუხოს, იყავი მუდამ მხიარული. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო. ძალიან დიდი მადლობა. დავუწი ხმას. დიდი მადლობა ძვირფასო შენც და ყველა კარგ ადამიანს, ვისაც აი გაუხარდა ჩემი კარგი ამბავი და საერთოდ სხვისი კარგი, ვისაც გაუხარდება. მუდამ კარგი გაგეგოთ, ძვირფასებო, მუდამ კარგი გაგეგოთ. ციცი, ჩემო ლამაზო 100 წელი სულ ჯანმრთელი და ბედნიერი უნდა იყო შენს ლამაზ ოჯახთან ერთად, ღმერთი გფარავდეს, მუდამ მიყვარხარ. მადლობა ძვირფასო. კიდე მინდოდა მეთქვა ლია, რომ აი როგორ მქონდა, იცი? მთელი დრო, ანუ ნახე, არ ვიჯექი და არ ვნერვიულობდი, არც ვფიქრობდი მაგაზე საერთოდ და მე მგონა რომ საერთოდ არც ვნერვიულობდი მაგაზე, მაგრამ აი ფონურად რო სულ გაქვს, ხო იცი, აი დაბალ ხმაზე როა ჩაწეული რაღაცა და სულ რო არის ესე, სულ რო მიდის და არ ჩერდება, ხო იცი? აი ესე მქონდა სულ ფონურად. და მივხვდი როდის იცი? როცა აი ესე წინა დღე იყო და გამახსენდა რომ 6-დან დარეკეთო თქვეს და 6-ში ხო არ დავრეკე, 7-ში ხო არ დავრეკე, 8-ში ხო არ დავრეკე და მერე გუშინ უკვე აი ცუდად ვიყავი რა, შინაგანად, რომ უკვე აი აღარ შეგიძლია მოთმენა რა. და ავდექი და დავრეკე, მეთქი რაც იქნება იყოს. ანა, გამიხარდა ნინი, ჯანმრთელობა და სიხარული მუდამ. მადლობა ძვირფასო, მადლობა. ანანო, ძალიან ცოტა ცხიმი იყო, მასე ცოტა ხანში არც დიდები ბატდება, იწובה კიდეც. ხო, შეიძლება არასწორად გავაკეთე ბატიბუტზე. ლეონი, მეც ეგრე ვაკეთებ ხოლმე, ცოტა მარილს მოვაყრი, ძალიან დაბალზე დავაყენებ, მიყვარს რომ სკდება ეგ, ვაიმე როგორ მიყვარს და ეგ ხმა როგორ მიყვარს. ნათია, ასეც ვიცოდი, გილოცავ. მაკა მიყვარხარ ევა, მიხარია ნინი, ჯანმრთელობას გისურვებ. ეს ამდენი ტკბილეულის ჭამა, მთელი ვიდეო რა უბედურებაო, რა ტკბილეულს ჭამდი გუშინ? მთელი დღის ვლოგი იყო ეს და ალბათ იმიტომ, რა ძვირფასო ეტყობა უბედურების მნიშვნელობა არ იცი და არც გისურვებ, რომ გაგეგოს, უბრალოდ გისურვებ, რომ სიტყვები შეარჩიე. იმიტომ რომ ჩვენ სიტყვები ჩვენ გვიბრუნდება. იცი? ია. ჩემო ნინი მიხარია ყველაფერი კარგად რომ გაქვთ, იყავი სულ ჯანმრთელი და ბედნიერი. მადლობა ძვირფასო. ნატო, გილოცავ ნინი. როგორ გამიხარდა სულ ჯანმრთელი და ბედნიერი იყავი სიყვარულის გოგო. დიდი მადლობა ძვირფასო. ნათია. მე 100 კილო ვარ და ძალიან მინდა დავიკლო. ძალიან არაკომფორტულად ვგრძნობ თავს და ჩემი არ არის სიმაღლით 1.65 მ ვარ. სალამი ძვირფასო, ძველ მშვიდობისა, ყოველთვის სიამოვნებით გიყურებ, მიყვარხარ და წარმატებები ულევი. ნათია. ნათი, თუ გენდომება და მზადი იქნები, აუცილებლად დაიკლებ. აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თუ კი ჩვენ ადამიანები მოვახერხებთ იმას, რომ არ ვჭამოთ, როცა არ გვშია და ვჭამოთ მხოლოდ მაშინ, როცა გვშია,. არასდროს არ გვექნება ჭარბი წონა, მაგრამ ამას, ეს რომ მოვახერხოთ, ჭირდება ძალიან ბევრი მუშაობა, როგორც ფსიქოლოგიაზე, ასე ფიზიკურ სხეულზე, ასევე საკვებზე, კვებაზე და ასევე, რა თქმა უნდა, ჰორმონებიც უნდა იყოს წესრიგში. ასე რომ თითქოს ძალიან მარტივად ჟღერს, მაგრამ სინამდვილეში ყველაზე რთული გზა ეს არის, რაც მე ავირჩიე ამ კუთხით. ირინა, ევუსინი, ისევ ირინა, ოღონდ სხვა ირინა, გილოცავ ღმერთმა სულ ჯანმრთელად გამყოფოს, დიდი მადლობა ძვირფასო. დღეს რა გავაკეთო საჭმელი, არ ვიცი. ვფიქრობ და არც ის მინდა, არც ის, არც ის, არც ის, არც ის. ლიმნის კექსი მინდა. მეზობელმა რომ აჩუქა ბევრი ლიმონი. ფობონი. გალუ. უამრავი წლები ესე ერთად და ტკბილად გოგოებო. სოფია შემოაქვს უდიდესი დადებითი ენერგია, ესეთი მეგობრობა მიყვარს, ხო, მეც. და მარტო ესეთი. მანანა. მიკროტალღურში ნინი არაფერი არ უქნა, არც ზესია, არც კარაკი ჩვეულებრივ პაკეტში ხომ იყიდება, იმით შედებ და მზად არის. აუ, ეგ უნდა ვცადო ერთი. რომელ პაკეტშიც იყიდება, იმ პაკეტით შედებ, ხო? მაგრამ ეგენი ძვირებია და მე ხო მაქვს ისა. ბევრი და მინდოდა მომემზადა. ერთი მიკროტალღურშიც უნდა ვცადო. ასე აი. ოღონდ ფოლგით იქ ვერ შევდებ. გამოდი კაცო აქეთ! ნუ კბე ბავშვს! მანანა ნინი გილოცავ ბედნიერებას გისურვებ. ხომ მოგწერე რომ არაფერი ცუდი არ გექნებოდა, გული მიგრძნობდა ღმერთო ნინი არასოდეს აღარ იფიქრო დედაშენს თუ ქონდა და შენც ცუდი გექნება ასეთი ფიქრები თავიდან ამოიგდე. იცოდე არ დაუშვა მასეთი ფიქრი არასოდეს რა მაგარია ნინი ბედნიერებას გისურვებ. მადლობა ძვირფასო, მაგრამ ძნელია რომ არ იფიქრო. თუმცა ვცდილობ. ნელი კლების პლუსი ეგაა რომ სწრაფად აღარ იმატებ როცა ურევ ბრჭყალში კი ეგაა ზუსტად. კარგი, სულ კარგი ამბები გაგეგოს მიხარიაო. თან იცი როგორი რაღაცა არის, მე რო კლების დროს ყველაფერს ვჭამდი. ანუ ცხადია რომ კალორიები მქონდა შეზღუდული, მაგრამ აი ამ შეზღუდული კალორიების ფარგლებში ყველაფერს ვჭამდი, რაც მიყვარს. აქედან გამომდინარე რაღაცა ისე ძალიან არ მომნატრებია. და რაღაცას ისე, ანუ ისიც, აი ის არევაც არ არის ისეთი არევა, როგორიც არის ხოლმე მაშინ, როცა ადამიანი საშინელ მონოდიეტებზეა. ან შიმშილზე, არ გიგბინოს და თამუნა, მადლობა ძვირფასო. მარი. რაღაცა ცუდ თამაშობენ ესენი. მიხარია გილოცავ უფალმა დაგლოცოს, ისედაც ვიცოდი რომ ასე იქნებოდა, გული მიგრძნობდა კონტროლზე იარე ხოლმე. აუცილებლად ეხა უნდა ვკითხო, როდის, სადაც უნდა მივიდე ის პასუხი ავიღო რომელიმე დღეს და მერე უნდა ვკითხო და სულ უნდა ვიარო ხოლმე, როცა მეტყვის. ბონი, ფუ. ბონი ნუ იკბინები. აღარაფრის დიდებით არ უნდა გადავდო ხოლმე. ლელა, შენს თავით მეც მეცოდება ხოლმე ჩემი ცუგა და პატარას გავასინჯებ ხოლმე, მაგრამ შოკოლადი ტკბილი ყურძენი საერთოდ არ შეიძლება, მით უმეტეს ბონისავით პატარებისთვის. ჩემი ჭამა ძღომას ვერ იგებს, რომ დავდო ყველაფერ შეჭამს რაც არ შეიძლება. ესეც ეგრეა. სულ თან თავის საჭმელს საერთოდ აღარ ჭამს, ანუ რაც გასინჯა ჩვენი საჭმელის გემო, თავის საჭმელი უდევს ისე. ხო, და აღარ უნდა იმას ვქნა. მაგრამ აი როგორ გეცოდება ძნელია, მაგრამ ისევ მაგისთვის ჯობია. ბონი! ევა და ბონი. ევა ბონი. ელდინო. ნინი იყავი ყოველთვის ბედნიერი, ძალიან საყვარელი ხარ. საყვარელ ოჯახს სჭირდები, 100 წელი აღარ იფიქრებ ცუდზე. დიდი მადლობა ძვირფასო. არც ვიფიქრებდი, მაგრამ იქ გაგუაში შემაშინეს ძალიან. ნინი ცუდი არაფერი იქნება, ჯანმრთელი ბედნიერი მინდა იყო მთელი ცხოვრება. უფალი გფარავდეს ჩემო თბილო და ლამაზო გოგო, მადლობა ძვირფასო. ამორ ნინი, ჯანმრთელობა და ბედნიერი წელი დღე გრძელე 100 წელი შენს უსაყვარლეს ანგელოზებთან ერთად. დიდი მადლობა ძვირფასო. ათინო, მადლობა, შორენა. ვიცოდი გილოცავ, ძალიან გამიხარდა, მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო შენი ქმარ-შვილით კოცნი და გეხუტები მიყვარხარ მაბედნიერებ, მე ძალიან მიყვარხარ ძვირფასო, დიდი მადლობა. თამარ, ყველაფერი გააკეთე იმისთვის, რომ ბედნიერი იყო, გამიხარდა შენი კარგი პასუხები, ყველას ვუსურვებ ჯანმრთელობას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, კი. ყველაფერი უნდა გავაკეთო, რომ ბედნიერი ვიყო. ზუსტად ეგ მაქვს მიზნად 2025 წელს. როგორ ზუსტად მითხარი. მადლობა. დიდი მადლობა. აი ზუსტად მაგის დროა ჩემთვის ეხლა. თათია, დღეიდან იცოდე უნდა იბედნიერო, მადლობა ძვირფასო. ლალი, ლამაზო ნინი, კარგი მეგობრობა გაღვჩენთ და სოფიას გაიხარეთ და იბედნიერეთ ლამაზებო ოჯახები. დიდი მადლობა ძვირფასო. ქეთინო, სალამი ძვირფასო, ქეთინო, სოფია უკარგესი გოგოა, ძვირფასი. უი, სახელები გამოჯდა. სოფია არის უძვირფასესი, რავი, ჩემთვის არის, აი, და რომელთანაც გაიზარდე. აი, რომ ანუ, როგორი გულითაც იქნებოდა, როგორი გულითაც მე ვიქნებოდი, რავი, მეტი არა მგონია რომ რამე ყოფილიყო. სახელები არ მიჩანს, ეხლა უმეტესობას სახელები მიჩანს. აი იმაში YouTube სტუდიოში. ნინი. ნინო, ნინი სულ ესე ბედნიერი მენახე, სოფია საოცარი გოგოა და ღმერთმა გამოგიგზავნა, ნამდვილად ძვირფასო. პერფექციონისტი ხარ სოფია, მეც მასეთი ვარ, მაღიზიანებს ზედმეტი ნივთები. შეიძლება პერფექციონისტის თქმა უნდო გინდოდა ხო სოფი, თუ რა აი ზედმეტი ნივთები რო არ უყვართო. მე გიტიგიშვილი ბედნიერი დღე ნინ, ეს სოფია რომ მოდიოდა იმ დღეზე. ირინა, მრავალი ბედნიერი დღეები გქონდეთ გოგოებო, მადლობა ძვირფასო, ამინ. მართლაც სიამოვნებაა თქვენი ყურება, სითბოთი სავსე ნამდვილი მეგობრობა, სოფი რა კეთილი გოგოა. ღლებცი ხო? აუ ვიღაცა მე მანა გამომლანძღა და თან აი დირცხვილოა დთუმარი და ესე წერს დახლს სახლის ნაცვლად და დაუწერეს წერა ისწავლე და მელე გალანძღებთ ხო? ვაიმე! დავბლოკოთ. ანუ დამშვიდდე ეს. ძალიან სასაცილო რა არის ხოლმე, იცი? საცილო ის არის, რომ ის ერთი ადამიანები რომ TikTok-ზეც, YouTube-ზეც, ყველა პლატფორმაზე ხო ხვდებიან რა და წერენ რომ აი მე აღარც შემიძლია შენი ყურება ვერ გიტ და აი ყველა ვიდეოს ასე სარჩელობენ რა. ხო და სანამ მე არ დავბლოკავ. ანუ თან იძახიან რომ არ შეუძლიათ და თან არ შორდებიან. გილოცავ ნინი შენ და შენ ოჯახს ახალ წელს. სოფია მართლა ნამდვილი და სუფთა ადამიანია. რატომ უნდა გაგლანძღონ ვერ ხვდები ის რომ მეგობარი მეგობარს ეხმარება იმით რითიც შეუძლია. კიდევ ერთხელ გილოცავ ახალ წელს. მადლობა ძვირფასო, მაგრამ აი ნახე შენი კომენტარის წინ წავიკითხე კომენტარი. რატომ არ ვიცი, ალბათ იმ ადამიანს უნდა კითხო, ვინც ილანძღება, მე ეგეთი არ ვარ, არ არის ჩემში ეგ და შესაბამისად ახსნაც არ მაქვს. ალბათ თავს გრძნობს თვითონ უკეთ მაგ დროს და იმიტომ. მანანა. მოხარშულ კრემს უხდება ნახევარი ფქვილი, ნახევარი სიმინდი სახამებელი, ბევრი უნდა თქვიფო მიქსერით, ჯერ კარაქი, მერე თითო კოვზით ამათი ეს მოხარშული კრემი არის ულამაზესი და უგემრიელესი. კი ვიცი, მაგრამ რატომღაც კრახმალი რომ მესმის ისე ძალიან არ მიყვარს, რომ არასოდეს არ გამიკეთებია კრახმალი კრემში. აი არასოდეს. ცომში გამიკეთებია. რეცეპტები რო არის ხოლმე, მაგრამ კრემში არასოდეს არ გამიკეთებია. აბა რა ვიცი. ესე. მანანა, ნინი ბედნიერ დღეს გისურვებ, სოფია კარგი გოგოა, ბედნიერებას ვუსურვებ, მადლობა ძვირფასო. მახარებს შენი დანახვა. სოფია, ბელა, სოფია თვითონ ზეიმია, ყველას არ შეუძლია ეს ცხოვრებას მოაქვს. დავფიქრდი რაღაცეებზე. ნათია ყოჩაღნინი ძვირფასო, ძალიან მიყვარხარ, გაიხარე შენ საყვარელ ადამიანებთან და ოჯახთან ერთად, ძალიან მომეწონა. გეთანხმები, ძალიან სასარგებლო იყო, მადლობა ამ თემაზე რომ ისაუბრე. გაიხარე ძვირფასო, დედობაში და კარგულებზე იყო ეს. მარიამ. გილოცავ ახალ წელს, დაესწარი მრავალს ოჯახთან ერთად. ამინ. გილოცავ ბედობას, დაესწარი მრავალ ბედობას, გილოცავ შობას, დაესწარი მრავალს. მეც ძვირფასო, გილოცავ შობას, ახალ წელს, ბედობას, მრავალს და ბედნიერად დაესწარი. გილოცავთ გოგოებო, შობა ახალ წელს, სოფია სტუმრობა რა ბედნიერებაა, შემოაქვს სითბო, სიყვარული და ბედნიერება თქვენთან, იხაროს იმის ოჯახთან ერთად ამ კეთილმა და ლამაზმა გოგომ. ამინ ძვირფასო, ამინ. ნინი ლამაზო, მარიამ, ნინი ლამაზო გილოცავთ შობა ახალ წელს, მრავალს დაესწარით ბედნიერება, კარგი გოგოები ხართ მშვიდობაში, ყველაფერი კარგი ადამიანი ხართ ნინი და სოფია. დიდი მადლობა ძვირფასებო. ყველას ძალიან დიდი მადლობა დღეს ჩავიჭერ ვიდეოს, რომელიც წამეშალა. ნუ ამ დღეებში ჩავიჭერ, არ ვიცი. ძალიან მძიმე ვიდეო იყო ჩემთვის. ძალიან მძიმე გადაწყვეტილება ეგ ჩემთვის, მაგრამ სხვა გზა უბრალოდ არ მაქვს, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემს დამოკიდებული. და მინდა რომ მაგ თემაზე გესაუბროთ, ამიტომ აუცილებლად ჩავწერ მაგაზე ვიდეოს. გაგოცით. მადლობა ყველას, ვისაც ჩემი კარგად ყოფნა გიხარიათ. მოდი ჩემო მზეო, მოდი ჩემო. ეგ არის რა არის ეგ? ნიჟარა. ნიჟარა. კაია ნიჟარა. კაია ნიჟარა. აი მე მაკოცა. მაკოცა. კაია ფოფი. კაია ფოფი. ეხა წავალ თმებს დავარცხნი. მშია და რა ვჭამო არ ვიცი, საერთოდ რა მოვამზადო არ ვიცი, საერთოდ მე მიყვარ. მეც მიყვარხარ. ჩემო სიყვარულო. ბონი, რა გისვია? მოდი ჩემთან. სად შეძვერი? მოდი, არ ისინია დე. ნუ გეშინია, ბონი, მოდი. მე შენთან ვარ, ნუ გეშინია. აი, აი, გამარჯობა. გამარჯობა. ბონი. მე რა საყვარლები არიან, არ შემიძლია. მინდა რომ გამოვიღოთ საყინული და ქათამი, კი არა და ფილე. აქ დაგაყენებთ ერთი წუთი. ამაზე მინდა რომ დაგაყენოთ. ესე. ეს. გამოვიღოთ ქათმის ფილე. თუ მორჩა, კი. მასივარი არის გამოცალებული, ნახეთ. გახსოვთ როგორი იყო? ვაიმე გამოშიგნესო. ანუ ასე. და ამითი მინდა რამე გავამზადო. იმაში შევდებ. ესე. და მერე წყალი გასცის და აი აქ მინდა ეს. აი ესე. დედას ჭამ. ეხვის ხორცის ბოლო ნაჭრებს. ბაჯაში ჩავდეთ და არავინ არ ჭამს. მე და ბონის გარდა. არ მოეწონათ, მე კი მომეწონა. მაგარი ხორცი აქვო. თან მუქიო.. ხალხო, ესე იგი, ეს არის უსაშინლესი მომენტი ბლოგერობაში. გადავიღე ვიდეო, გადავიღე 6-ში და იმდენად რთული ვიდეო იყო ჩემთვის ემოციურად, იმდენად რთულ თემას ეხებოდა და ისე მიჭირდა, რომ არ დამიმონტაჟებია აქამდე. და ეხლა დღევანდელ ვლოგს რო ვაკეთებდი, მოდი წავშლი მეთქი ძველებს, იმიტომ რომ ადგილს იკავებ ხო და ისიც წავშალე და აი წაშლილებიდანაც რო წავშალე, ეგრევე ვშლი ხოლმე იქიდანაც, იმიტომ რომ მაინც ადგილს იკავებს რა. იქიდან მერე დამცხო, რომ ისიც წავშალე. სად ხართ? და ის ურთულესი ვიდეო ჩემთვის. კიდე გადაზაღები მაქვს. აი პროსტო. არა და აი რო არ გადავიღო, არ გამოვა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა ჩემი. აი არ გამოვა ეგ ვიდეო რო არ გადავიღო. და იმედად მიჭირდა, რომ იმ დღეს რო გადავიღე, ვაფშე ვიწექი მთელი დღე, ვერაფერი ვერ დავდე. მე მეორე დღეს სოფიას მოსვლა მიშველა, მანქანა მაყენა გემზე. თორე რო ვიცოდი, რომ მეორე დღეს იქნა მოსულიყო. მაგის გამოც კი ვერ გავაკეთებ ვერაფერი, იმდენად სულ ვგრძნები თავს, წარმოიდგინეთ პროსტა წინა დღე. გოზმენაყის გაკეთებაც მინდოდა და პროსტა არ მქონდა არანაირი თავი და რესურსი. და აი მეთქი ეხლა დავამუშავებ, სამი ვიდეო მქონდა გასაკეთებელი, ერთი უკვე აგეტო ერთად პოპკორნის, ერთი ეხლა ვაკეთებ და ერთი ის. წავშალე მე შტერმა მე. ასე. ჩემს ყავას გავიკეთებ ეხლა. საღამო მშვიდობისა და იკამ მუსიკა ჩაგვირთო. აღსანიშნავად.